სახელითა მამისათა დაძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთი უფალი ბზანებს დაღვამაღლო რჩეული ერისაგან ჩემისა ესე იგი ერის ერი უნდა იყოს რჩეული და იმ რჩეულთაგან უფალი აღამაღლებს პიროვნებას საერთოდ ჩვენ უნდა ვიფიქროთ ხშირად იმის შესახებ თუ რა უნდა ვაკეთოთ რაშია ჩვენი პასუხისმგებლობა ღვთის წინაშე ან ჩვენი თავის წინაშე ან ერის წინაშე მე ვითხავს თქვენთვის ასეთი დიდი პიროვნება როგორიც იყო ამერიკის პრეზიდენტი თქვენ მოიფიქრებთ ამერიკამ ქვეყანამ რა უნდა მოქცეს თქვენ თქვენ იფიქრეთ ყოველმა ჩვენთაგან რა უნდა მისცეს ამერიკას ეს არის ბრძენი ადამიანის სიტყვები ჯონ კენედის და არის შემთხვევა როცა ადამიანი ბერდება და თავისი გზა, თავისი ადგილი ვერ უპოვია. ჩვენ უნდა ვსთხოვოთ უფალს, რომ ბერთო, მაუწყე მე უფალო გზა, რომელსაცა ვიდოდე. მაუწყე, მითხარ, მაჩვენე მე გზა უფალო, რომელსაცა მე უნდა ვიდოდე. აი დღეს არის დიდი დღესასწაული ახალგაზრდობის დღესასწაულია ასეთი დადგენილება გამოიტანეთ ჩვენ რომ ამ თვის ბოლო კვირა უნდა იყოს ახალგაზრდობის დღესასწაული. ახალგაზრდობა ეს უდიდესი ძალა და ეს უდიდესი ძალა უნდა იყოს გამოყენებული სასიკეთოდ. უნდა იყოს გამოყენებული ჩვენი ქვეყნის ყოველი ოჯახის საკეთილ დღეოდ. მაგრამ როცა ჩვენ ვამბობთ ახალგაზრდა მოვალეობას თუ მის ადგილს ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმის შესახებ როგორ გაზრდილია ესა თუ ის პიროვნება როგორ გავზარდეთ ჩვენ იგი მე მიმაჩნია რომ მე მითხავს ეს ამაში ადამიანის
ახალგაზრდის ადამიანის გაზრდაში უნდა მიიღოს მონაწილეობა ოჯახმა, სკოლამ და ეკლესიამ. ახალგაზრდები არიან მაქსიმალისტები და უნდათ, რომ ყველაფერი ერთ წუთში გამოასწორონ, თავის თავში თუ ოჯახში თუ საზოგადოებაში. ეს ასე ვერ ხდება. ყველაფერი უნდა თანმიმდევრობით უნდა სრულდებოდეს. ერთი დიდი ადამიანი ამბობდა, რომ მე გამოასწორებ ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ერთსაო. ვერ გამოასწორა. როცა ჩვენ ვამბობთ ადამიანის შესახებ, უპირველეს ყოვლისა ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმის შესახებ, რომ და ჩვენ უნდა დავაკვირდეთ იმ ადამიანს ერთ თვისებაზე. შეუძლია თუ არა მას მოუსმინოს სხვა ადამიანს? თუ მას არ შეუძლია და სულ თვითონ უნდა ილაპარაკოს, ის ვერაფერს ვერ გააკეთებს. აი ამიტომ მე არაერთხელ მითხავს და მომავალშიც ალბათ დაიწერება, წიგნი გამოვა, ყველაზე რთული პიროვნება არის ის, რომელსაც გააჩნია კატეგორიული აზროვნება. კატეგორიულად აზროვნებს. ესე იგი, მე რასაც ვიტყვი, ის არის ჭეშმარიტება და მეტი არაფერი. ეს არის უდიდესი შეცდომა. და ასეთი ადამიანი მუდამ დამარცხებული იქნება. ადამიანმა უნდა მოუსმინოს სხვა პიროვნებებს, დიდსა და პატარას, განათლებულსა და გაუნათლებელს, და შემდეგ გააკეთოს ისე, როგორც თვითონ მიაჩნია. მაგრამ მოსმენის კულტურა უნდა გააჩნდეს ყველა ადამიანს. და აი დღეს, როცა დღესასწაულობთ ახალგაზრდობის დღეს, მე მინდა, რომ თქვენ ყველამ ყიდრნი საქართველოში, საქართველოსი, უცხოეთში მცხოვრები ქართველი ხალხი, სტუდენტები, მოსწავლეები, ყველამ უნდა დაუკვირდეს, მე ყველამ უნდა იფიქროს, მე შემიძლია თუ არა მოუსმინოს სხვას. მე შემიძლია თუ არა გავიზიარო სხვისი აზრი. ზოგს მიაჩნია სირცხვილად, როცა უსმენს სხვა ადამიანს.
სერცხვილი ერთი არ არის. სერცხვილი არის ის, რაც ადამიანი არაცლის სხვას და სულ თვითონ ლაპარაკობს. დღეს მე მინდა დავლოცო ყველა ახალგაზრდობა, ყველა აბიტურიენტი, ის ადამიანები, ის ჩვენი ახალგაზრდები, რომელნიც ემზადებიან სასწავლებლად უმაღლესში. მე მინდა დავლოცო ის ადამიანები, ის ახალგაზრდები, რომელნიც ქმნიან თავის ოჯახს, რომელნიც იწყებენ შრომას. მე მინდა დავლოცო ჩვენი ბავშვები, მე მინდა დავლოცო უცხოეთში მცხოვრები ჩვენი ახალგაზრდობა. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა მოგცეთ სიბრძნე, მოგცეთ უფალმა, რომ გარშიოთ სად არის თეთრი, სად არის შავი, გარშიოთ სად არის კეთილი და სად არის ბოროტი. კურთხევა უფლისა თქვენზე და მისითა მადლითა და კაცმოყვარებითა, ყოვლადვე აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. დღეს ჩვენთან მოსული არიან, მოსულია ანსამბლი „ერთსულოვნება“. ხელმძღვანელია პავლე ჭუმბურიძე. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა ინებოს, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ანსამბლი იყოს საქართველოში. საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდული მოძრაობა „დავითიანი“ და საქართველოს საპატრიარქოს ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის ხარდაჭერით ჩატარდა კონკურსი „ლორეტ აშერის ძეგლები“. გამოვლინდა სამი გამარჯვებული. ესენი არიან: ნანა შეყლაშვილი, გოჩა ყარყარაშვილი და ნინო ლობჟანიძე. მათ სიგელები მისი უწმინესობის სახელით გადაეცემათ ცენტრ დავითიანში. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა ინებოს, რომ უფრო მეტი გამარჯვებული იყოს. დეკანოზი სვიმონ ზინარაშვილი, საქართველოს ეკლესიაში ერთგული სამსახურისათვის, წირვა-ლოცვებისათვის და 18 წლის მანძილზე სამსახურისათვის დაჯილდოებულია მიტრის დარების უფლებით. ახსიოს, დალოცვილი იყავით, გაიხარეთ. დალოცვილი იყოს საქართველო. ჩვენ იმედით უყურებთ ჩვენს მომავალს და მე იმედი მაქვს, რომ უფალი მუდამ იქნება ჩვენთან და შეასრულებს იმას, რასაც გულით სთხოვს ქართველი ადამიანი. ჩვენთან არს ღმერთი.